ამ საუბრობთ ახლა სასტუმროებზე, რომელიც ძველ თბილისში მათი შენობები დღესაც დგას, ფუნქცია ახლა სხვა არის, მაგრამ მაინც გრანდ ჰოტელს და ლონდონს ვეძახით და არ ამისამართებად ვიხსენიებთ ამ შენობებს და მაინც უნდა ითქვას ახლა სამართლიანობა მაინც სხვა თემაა, რომ ლონდონი ბევრად ჯობდა გრანდ ჰოტელს. ამიტომ მასზე წერია, რომ სამენაზე დაგხვდება ადამიანები, ვინც ხვდებოდა პერსონალეოს, მინიმუმ სამენაზე საუბრობდა, პრესა შემოდიოდა ფრანგულად, გერმანულად, ინგლისურად, ნუ რუსულად თავისთავად. ილია ჭავჭავაძე ხშირი სტუმარი იყო ამ ლონდონის და მთელი ამბები იყო, ხან ზუბალაშვილებს ეკუთვნოდა, ხან გერმანელებს და ასე შემდეგ. და ძალიან საინტერესო არის ის, რომ ეს სადარბაზო გადაურჩა აი ამ კომუნისტურ ორფერში შეღებილ თემას, იმიტომ რომ არ შეღებილა არასოდეს ეს ლონდონის ინტერიერი და მიუხედავთ იმისა, რომ დრომ თავისი დაღი დაასვა, რაღაცა გაფერმკთალდა ეს ფერები, სადღაც დაიკარგა კიდევა, სადღაც რაღაც ახალი გაჩნდა და ასე შემდეგ. აი ხა გადის კადრი, მე მგონი რესტავრაცია. ეს არის პროცესი, ხო, რესტავრაციის და ეს არის ძალიან კარგი მაგალითი. მე მგონი ჯერ ნახოთ სიუჟეტი და მე კიდე რაღაცნაირად ამ თემას დაუბრუნდები. კი ბატონო, ნახოთ სიუჟეტი. მივდივართ სასტუმრო ლონდონში. ეს არის ერთის მხრივ ჩვეულებრივი სახლი, რომელიც მსგავსიც ბევრია თბილისში, მაგრამ საოცარი ინტერიერი აქვს და საინტერესოა თვითონ ფუნქცია როგორი იყო. აი ამ შენობის დროთა განმავლობაში ინარჩუნებდა სასტუმროს ფუნქციას. ჯერ ზუბალაშვილებს ეკუთვნოდათ, მერე გერმანელები შემოვიდნენ მენეჯმენტში, მერე ფრანგები და იმ პერიოდის პრესას რო გადავავლოთ, თვალი ლონდონზე წერია, რომ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო სასტუმროაო. ამის გვერდით მეორე სასტუმროა გრანდ ჰოტელი. მაზეც ბევრია თქმული, მაგრამ ლონდონი ყველა თბილისური სასტუმროსგან იყო გამორჩეული. ახლა შევიდეთ და ნახოთ ინტერიერში რა ხდება. კიბის ქვედა მხარესა ვართ ახლა ჩვენ. პრინციპში ყველას, ვისაც ძველი თბილისი უყვარს, ახსოვს ასეთი ტონი და ფაქტიურად გამოდის, რომ აი ასეთი ნათელი იყო თავის დროზე. ეს რამ გამოიწვია? ეს იყო ლაქი და დროთა განმავლობაში გამოქვთა თუ რამე სხვა არის კიდე? ლაქის ფენა, რა თქმა უნდა, ეს არის ძველი ლაქის ფენა, რომელიც სქელი ლაქის ფენა და გამოქვებულია. დროთა განმავლობაში მიიღო ესეთი მუქი ყავისფერი იერი. და ეხლა ამას მთლიანად ასე ვთქვათ, უბრუნებთ პირვანდელ იმას, ხო? იმ ადგილებზე, სადაც ეს მხატრობა უკვე დაკარგულია, ამ შემთხვევაში რა გაკეთდება? ამ შემთხვევაში ტონირება, აღდგენა, შევსებები გაკეთდება, გრუნტით დაიფარება და შემდეგ გაკეთდება ტონირება, რაც არის ძველი მხატრობა. იგივე განმეორდება დაკარგულ ადგილებში. თუმცა უნდა ითქვას, რომ ესე დაკარგული ადგილები აქ მცირე რაოდენობითა და ძირითადად შემორჩენილი. შემორჩენილი. მოდით ახლა ჩვენ ვნახოთ კიდე სხვა ადგილებით, სადაც უფრო ნათლად ჩანს, როგორც შეიძლება ითქვას, პირვანდელი კვალი აი ამ ინტერიერის მოხატულობის. მოხატულობა ყოველას გვახსოვს, ვინც ლონდონში ყოფილიყო, ხო, მაგრამ აქ არის აი ესეთი ეგრეთ წოდებული ზონდაჟი გაკეთებული და იმ ზონდაჟის ქვეშ ჩანს სხვა ფერი, რაც ნიშნავს იმას, რომ აი ამ ცოტა უფრო გვიანდელი ფერის ქვეშ პირველადი ფერია ლონდონის. წესით აი ხა აი აქ წყება ვთქვათ რაღაცა დილემა რესტავრატორების წინაშე, რომ რა უნდა გავაკეთოთ, უნდა ჩავიდეთ პირველ ფერამდე თუ მერე გვიანი, ვისაც უკვე თაობებს ახსოვს, ის შევინარჩუნოთ. და ეს ძალიან თული მისაღები გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არ იცი ის პირვანდელი რამდენი მასშტაბით დაგხვდება.
ამიტომ ძალიან მეფიქრო გონივრული გადაწყვეტილება მიიღეს, რომ აი ეს კვადრატი ასე დარჩება ზონდაჟის სახით და ვინც აქ შემოვა, აცი ეცოდინება, ყოველ შემთხვევაში გიდი რომ სარიყოს, აი ეს მიმანიშნებელი იქნება იმისა, რომ ამ რეალური ფენის ქვეშ კიდე არსებობს უფრო ძველი ფენა, რომელიც უფრო პირველი ფენაა, ლონდონის პირველი ფენა და მთავარი ის არის, რომ უფრო ესეთი ხასხასა წყლიანი ფერია და უფრო ღია ფერებში იყო, როგორც ჩანს ეს თავის დროზე გადაწყვეტილი, ვიდრე შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება. იგივე ითქმის აი ამ ქვედა რეგისტრზეც და იგივე ითქმის აი ამ კარნიზის, აი ამ პატარა ჩანარზეც. ესეც მიანიშნებს, რომ ცოტა უფრო წყლისფერისკენ იყო წასული ეს ინტერიერი და მერე ჩაამუქეს აი ამ ეგრეთ წოდებული რუსტირებული იმიტაციით. ეს არის სულ ზედა მხარე, ეს ლაქის ფენა ახაც მოიხსნა და ეს სრულიად აი მართლა გონია რომ სასუყურე ხა ესეთი ის არის. მოკლედ ძალიან განათდა ეს ლონდონის ინტერიერი, რომელიც მუქი იყო და ძალიან შტამბეშტავი, მაგრამ ეხლა უფრო კარგი იქნება სანახავად. და ერთი დეტალია იქით, რომელიც აუცილებლად უნდა ვნახოთ. ცოტა გვიანდელია და ბევრს გონია რომ ეს არის ავთენტური ნაწილი აი ამ ინტერიერის, მაგრამ აქ ხარო და ერთი მხატვარი გივი აღაპიშვილი ქვედა სართულზე, რომელმაც დროთა განმავლობაში რაღაცები ხან მიახატა, ხან მოახატა ამ ინტერიერს. იქით ამხარეს გაიფართო, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი არეალი და ამ გაფართოებულ მოცულობას მიახატა ერთ-ერთი ცნობილი ქალაქის პეიზაჟი, რომელიც უნდა ითქვას, რომ არ არის ძველი, ნამდვილად აი ხა სულ ბოლო პერიოდში გაკეთებულია, მაგრამ ყველას გონია რომ იმდანაც ჰარმონიულად ჩაეწერა, რომ ეს ლონდონის ნაწილია. აქედან ჩანს? ა, აგერ არის. ნახე? შვენიერი დაკი. ძალიან მოხიბლული ვარ თვითონ იმ ადამიანებს, რესტავრატორების ახალგაზრდებს. თელი დღეზე ვარ სიგარეთ სახლში არ ვეწევი, ვეწევი აქ ერთ ჩემი ადგილია. ამ სახლის ფლობელი ვარ, იმიტომ რომ 4 წლის ვიყავი და ყველა წავიდა და მე დავჭი ჩემი ოჯახით და რო უყურებ ამ ახალგაზრდა რესტავრატორებს, როგორი გულით ეფერებიან ამ აღდგენით სამუშაოებს და როგორ აკეთებენ, აი ფიქრობ რომ ღირდა და აღდგება და დაუბრუნდება ამას პირველი თავის პირვანდელი სახე. 4 წლის ვიყავი ამ სადარბაზოში, რომ გადმოვედით ბაბუას მისცეს ბინა, ეს უშრობი სახლი ხო? და ეხლა ვხდები 75 წლის, 71 წელი ამ სახლში ვცხოვრობ. სადარბაზოს მახსოვს ისეთი, როგორსაც ეხლა აკეთებენ. ეს იყო ულამაზესი სადარბაზო და აგვიანდათ რესტავრაცია, მაგრამ კაია რომ მოიფიქრეს. ორი წელი მიდიოდა ამაზე საუბარი, რომ აი ეს თელასის ჯიხური ამ კედლის მხატვრობას მოცილებოდა და თითქმის შევთანხმდით ამაზე და ყოველ შემთხვევაში თელასისგან იყო ეს პირობა, რომ რესტავრაციის დროს ეს ჯიხური გადავიდოდა ისეთ კედელზე, სადაც მხატვრობა არ არის. სამწუხაროდ გამოდის, რომ დღესაც იგივე ადგილზე რჩება, რაც ძალიან ცუდი მაგალითია, იმიტომ რომ ასეთი ტიპის უსახური ჯიხურების კედლის მხატვრობაზე მიმაგრების ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს თბილისში. ეს არის 1023 ნომერი. ძალიან გრძელი სახლი, სამი სადარბაზოა. სამი სადარბაზოში მიდის სარესტავრაციო სამუშაოები. ეს არის ყველაზე ფასეჩინო ცენტრალური სადარბაზო. მოკლედ აქ ნახე. არ არსებობს რომ მჭერის მხატვრობა არ ყოფილიყო, მაგრამ ფაქტია რომ დაკარგულია. უკვე ამ წლების განმავლობაში დაიკარგა. რაც გამოჩნდა არის აი ეს, რომელიც რამდენიმე ფენა ნალესის ქვეშ იყო და შეღებილი ფენების ქვეშ იყო და აი ეს მთლიანად გამოჩნდა და საკმაოდ ისეთია. თამბეჭდავი, ხო. ეს კიბე რამდენიმე ნაირი ვერსია არსებობს სხვადასხვა მისამართებზე თბილისში. არა, ეს არის ავსტრიიდანაა ჩამოტანილი სპეციალურად, დამღაც ჰქონდა ამას თავისი. და მერე აქაურებმა როგორც ჩანს გაიმეორეს და ჩამოასხეს, მაგრამ ხარისხი ცოტა ისეთი განსხვავებულია. ეს ნამდვილია რა. და ეს არის ეფექტი კიბის ქვემოთ. რო უყურებ, რა არის? ეხა ეს რო არ გაიკეთებინა, თითქოს არც არაფერი, ხო? მაგრამ ფაქტია, რომ აი ამ დეტალებზეც კი მუშაობდნენ ადრე.
რომ ყველა მხრიდან ყოფილიყო ეფექტური. აი ხა ეს კარნიზი აქედანაც ხომ მიუყვება და აქედანაც არის და როგორ ჩახუჯოჭებულია უნდა ნახო. ამ სადარბაზოს ამ სახს ბევრი სადარბაზო აქვს. აი სხვა სადარბაზოში ჩევიდეთ და ნახოთ იქ რა გამოჩნდა. ანუ ეს არის ამ სახლის მაქსიმუმი უკვე ხატრობის თვალსაზრისით. ეს ჯერ ნამდვილად არ ჩანდა და ახლა გამოჩნდა. თბილისში არის 1768 ძეგლის სტატუსის მქონე შენობა. ეს იმას ნიშნავს, რომ თავის დროზე ყველა შენობები იყო მოხატული, მათ შორის სადარბაზოს მხატვრობებიც არსებობდა, მაგრამ კომუნისტები რადგან ებრძოდნენ ესეთ ბურჟუაზიულ გადმონაშთებს, ებრძოდნენ ამ მხატვრობასაც და ამიტომ იყო, რომ შეღებეს ორ ფერში, ცისფრად და თეთრად, ან მწვანედ და თეთრად და აი ასე ეს სადარბაზოები, რომელიც დარბაზის ტიპის ფუნქციას გულისხმობდა, გახდნენ და გადაიქცნენ პადიეზდებად. ეხლა უბრუნდება ამ ყველაფერს თავისი პირვანდელი სახე, რა ძალიან კაი პროცესია და აუცილებლად უნდა ითქვას, რომ შეიძლება რესტავრაციასთან მიმართებაში და რეაბილიტაციასთან მიმართებაში იყოს კითხვის ნიშნები, მაგრამ ეს იმდენად სპეციფიკური თემაა, კედლის მხატვრობის რესტავრაცია, რომ ამას უბრალო შემთხვევითი მუშაო ვერ გააკეთებს. აქ ვინც მუშაობს, ყველა თავისი დარგის ასია, ასე ვთქვათ, და ამიტომ არის, რომ რეაბილიტირებულ არეალებში, იმ შენობებში, სადაც სარესტავრაციო ნაწილი შეეხო კედლის მხატვრობასაც, ყველაზე კარგი, ყველაზე სანი მუშო და ყველაზე სამაგალითო რესტავრაციები გვაქვს. ეს საინტერესო. ძირას უმია ხარაჩო. ხო, მიუხედავად ყველაფრისა, მაინც ნამდვილად არ ამხარებს. ხვიდი ხარაჩო. და აი ეს არ არის დასტური იმისა, რომ არიან სპეციალისტები. რა თქმა უნდა, არიან, როგორ არ არიან. არიან, უბრალოდ ამ ხალხს უნდა გამოყენება და მიშვება ძეგლამდე. ნამდვილად.